ოთხი ზოდიაქოს ნიშანი, ვისაც გაუმართლებს 28 თებერვლიდან. ეს ოთხი ზოდიაქოს ნიშანი და პრინციპში სანამ დავასახელებ ამ ოთხ ზოდიაქოს ნიშანს, მოგეხსენებათ, არის კორიდორის დაბნელება, რომელიც გაგრძელდება 3 მარტამდე და რის გაკეთება არ შეიძლება, აქვე ესეც აღვნიშნოთ. პირველ რიგში არ შეიძლება საკმაოდ ემოციური პერიოდი არის და ემოციებზე აყოლა და ჩხუბი კამათი და საქმეების გარჩევა და ასევე რაღაცა გარკვეული მკვეთრი გადაწყვეტილებების მიღება. არ შეიძლება დოკუმენტების გაფორმება. დღეს რაც არ უნდა თვლიდეთ, რომ ეს თუ ის შენაწერი შეიძლება კარგი იყოს თქვენთვის, შეიძლება სულ საპირისპიროდ დაგიბრუნდეთ, ასე რომ დოკუმენტებს ხელს ნუ მოაწერთ, რომ არ ინანოთ და მესამე, ასევე იყავით ყურადღებით სიზმრებთან, რომელიც მოვა აი ამ უახლოესი ორი კვირის განმავლობაში, ეს იქნება ერთგვარი მინიშნება სამყაროსგან, რა უნდა გააკეთოთ, როგორ უნდა მოიქცეთ და ასე შემდეგ. ოთხ ზოდიაქოს ნიშანს, რაც შეეხება, რომელსაც 28 თებერვლიდან გაუმართლებს და გაუმართლებს რატო? იმიტომ რომ იქნება მთელი ექვსი პლანეტის დახმარებით მოხდება ეს ყველაფერი და მსგავსი სიტუაცია, რომელიც 28 თებერვალს გევლ�დება, იქნება შემდეგ უკვე 20 წლის შემდეგ. ასე რომ ისარგებლეთ. ვერძი, სასწორი, კირჩხიბი და ასევე მორიელი..